არის ფაქტიურად ყველა მიმართულები და რღვევები. Ეს არის აგიტაციის ჩატარება უბანზე, ეს არის ზეწოლის ფაქტები პოლიციის მხრიდან, ეს არის გაყალბების ფაქტები და არაკომპეტენტურობა. Ეს რომ ნამდვილად ესეა, შემიძლია სხვადასხვა უბნების მიხედვით გითხრათ ამ მდგომარეობა, რომ რეალურად ნაციონალურ მოძრაობას თქვენი ცით ყავს კანონით განსაზღვრული ორი წარმომადგენელი და არაკომპეტენტურობის გამო, ამ ეტაპზე ესე ჩავთვალოთ, არაკომპეტენტურობის გამო არ ხდება ამ წარმომადგენლების დაშვება. Ასეთი ტიპის უბნები არის 105, 16, 64, 56. Ანუ ამ უბნებთან დაკავშირებით არის ესეთი პრობლემები. Რაც შეეხება პოლიციის მხრიდან ზეწოლის ფაქტებს, ესეთი არის მეჯვრისხევის პოლიციის თანამშრომლები ახდენენ ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებზე ზეწოლას. Კონკრეტული ფაქტია ამასთან დაკავშირებით. Რაც შეეხება გორის გამგებლის მძღოლის საკრებულოს აპარატის უფროსის შვილი, გამწვანების სამსახურის უფროსის მოადგილის ძმისშვილი, ინფრასტრუქტურის სამსახურის ახლად დანიშნული თანამშრომლები ორგანიზებას უწევენ ახალგაზრდების ჯგუფს, რათა აქტიურად მივიდნენ და სხვადასხვა უბნებზე მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. Არ არის მცდელობა კარუსელის ჩატარების, ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ფაქტებს დავაფიქსირებთ და კონკრეტული ფაქტები გვექნება, როგორ აკეთებენ ამას, ანუ არის ამ ტიპის გაყალბების ფაქტებიც. Რაც შეეხება კირბალში ლერი აბალაკი და მარიამ დოთიაშვილი ოცნების კოორდინატორები ავრცელებენ ხმას, რომ 200 ლარის 200 ლარს მიიღებს ყველა ის ოჯახი, თუ ვინც მისცემს ხმას მარგველაშვილს და ეს აგიტაცია არ დაწყებულა დღევანდელ დღეს, ეს არის გუშინდელ დღიდან მიმდინარე პროცესები. მალაშხრიას ახსოვს ის არჩევნები, რომელსაც ატარებდა ნაციონალური მოძრაობა და ჰქონდათ კარუსელები. ესეთი რამე საერთოდ არ ხდება ამ არჩევნებზე და ჩემი შვილი არის დამკვირვებელი თავისუფალი არჩევნებიდან. ეს არის რო ბრალდება, აკეთებენ კომენტარებს უბრალოდ იმაზე, რომ რასაც თვითონ აკეთებენ, თვითონ ჩადიოდნენ, სწორედ იმას გვაბრალებენ, იმიტომ რომ ყველაზე ადვილი ხელმოსაკიდი არის ესეთი ბრალდებები. ამიტომ ვამბობ, რომ ჯობია მტკიცებულებებით გველაპარაკოს ბალაშხიაც და ზოგადად ნაციონალური მოძრაობა. ოლქის მასშტაბით ამ ეტაპზე 10 საათის მონაცემებით მოსულია 727 მომრჩეველი, არჩევნები მიმდინარეობს 7 გარემოში, რა ვიცი, ჯერჯერობით რაიმე სერიოზული დარღვევები დაფიქსირებული არ არის. მთლიანი ჯამი რამდენია მომრჩეველი? მთლიანი ჯამი არის 110917 მომრჩეველი.